მოგესალმებით. დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ ბიბლიაზე, როგორც ისტორიულ წყაროზე და მის მნიშვნელობაზე. Როგორ იყენებენ ისტორიკოსები ბიბლიას თავიანთ საქმეში, რამდენად სანდოა ისტორიული პროცესების შესწავლა მისი საშუალებით და ზოგადად, რა ისტორიული მოვლენები ვითარდებოდა იმ ეპოქაში, როდესაც ბიბლიური ტექსტები იქმნებოდა. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ისტორიკოსი და საზოგადოებრივ საქმეთა უნივერსიტეტის ლექტორი ნიკა ხოფერია. იგი მრავალი წიგნის ავტორია, მათ შორის ბიბლიის სამხედრო ენციკლოპედიის და ასევე გვიანანტიკური საქართველოს სამხედრო ისტორიის. ნიკა ასევე გახლავთ ჩვენი კოლეგა ალექსანდრე მიქაბერიძესთან ერთად. მას მიჰყავს პირველი ქართული ისტორიული პოდკასტი, კერძოდ საუბრები ნაპოლეონზე და გადაცემის აღწერისას ჩვენ აუცილებლად მივუთითებთ ამ პოდკასტის ლინკს. გამარჯობა ნიკა, ძალიან გვიხარია რომ დღეს ჩვენი პოდკასტის სტუმარი ხარ და დავიწყოთ პირველი კითხვით. რამდენად მნიშვნელოვანი დოკუმენტია ბიბლია ისტორიული თვალსაზრისით, როგორც ძველი, ასევე ახალი აღთქმა? მოგესალმებით. დღეს ძალიან საინტერესო თემაზე ვსაუბრობთ, პრინციპში თავის დროზე მე თვითონ ძალიან დაინტერესებული ვიყავი ამ საკითხის შესწავლით. ბიბლია ისევე როგორც სხვა რელიგიური ტექსტები, ყოველთვის აქვს გარკვეული ისტორიული მნიშვნელობა. არ არსებობს ალბათ არც ერთი ძველი რელიგიის ტექსტი, რომელსაც ისტორიული მნიშვნელობა არანაირი არ გააჩნდეს. ასევე არის ამ შემთხვევაშიც. განსაკუთრებით, ვინაიდან მე ვეხებოდი უმეტეს შემთხვევაში ძველი აღთქმის ისტორიას, შეცვლილობდი პარალელები გამევლო იმ პერიოდის ძველი აღმოსავლეთის ისტორიასთან, როცა ეს ამბები ხდებოდა, რაც ბიბლიაში აღწერილი. ვიცით რომ საუკუნეების განმავლობაში იწერებოდა, გროვდებოდა და რაღაც ერთგვარი ფოლკლორით შეიძლება უწოდოთ ამას ებრაული, არა მხოლოდ ებრაული, პრინციპში მთელი მესოპოტამიის ისტორია, ყველაფერი ჩანს ამაში დაწყებული შუმერებიდან, გაგრძელებული ეგვიპტით, შემდგომ ქანაანით, ფინიკიელებით და ასევე ძალიან ბევრი ხალხის გავლენა არის ამ ტექსტზე, არა მხოლოდ ებრაელების. პრინციპში ისტორიული კონტექსტი ძალიან ესეთი თემაა, რომ დღესაც ძალიან ბევრი მეცნიერი ეძიებს, მთელი რიგი ნაშრომებია დაწერილი ამასთან დაკავშირებით. ძირითადად აქტიურობენ სეკვირული ებრაელი ისტორიკოსები, მაგალითად არის ხაიმ ჰერცოგი და მორდეხაი გიხონი, რომელთაც თავის დროზე ბიბლიურ რომებზე გამოსცეს წიგნი და ერთ-ერთი ჩემი თქვათ ინსპირაცია იყო თავის დროზე, როდესაც მუშაობდი ბიბლიის სამხედრო ენციკლოპედიაზე. პრინციპში ბიბლიაში ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ეს ყველაფერი არ არის მართლაც შესაბამისობაში ისტორიას და რასაკვირველია, ეს ჩვეულებრივი ამბავია რელიგიური ტექსტებისთვის და არა მხოლოდ ზოგადად ანტიკურობის ისტორიოგრაფიის პრობლემაა, მაგრამ ძალიან ბევრი რამ აკავშირებს მას ისტორიულ რეალობასთან. პრინციპში, თუნდაც რომ ავიღოთ ქრონოლოგიურად ბიბლიის მიმდინარეობა, როგორ ვითარდება ებრაელთა სამეფო, შემდგომ როგორ არის მას დაშლაურად დაყოფა, როგორ ხდება ის სხვადასხვა იმპერიების გავლენაში, ზუსტად მიყვება ისტორიულ ქრონოლოგიას. ამიტომაც აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ მიუხედავად ძალიან დიდი სკეპტიციზმისა ბიბლიის მიმართ, ბიბლიას ისტორიული მნიშვნელობა გააჩნია და ძალიან მნიშვნელოვანიც ალბათ. გარკვეული არქეოლოგიური ძეგლები, ასევე სხვა ისტორიული ტექსტები, ხშირად მათ შედარებით ბიბლიასთან პარალელების გავლებით, ბევრი ბიბლიური მოვლენის რეალობა დადასტურდა. ანუ თუნდაც ჩვენ გვაქვს ეგრეთ წოდებული მოაბის ქვა, ცნობილი არქეოლოგიური დოკუმენტი, რომელიც მიუთითებს აი მეფე დავითის და სოლომონის პერიოდზე უნდა მიუთითებდეს, ეს მეფე მოაბის მეფეს მეშას სტელა არის და ასეთი კიდევ არის ერთი აღმოჩენილი სირიაში, სადაც ასევე ებრაელები მიიჩნევენ, რომ დავითის სახელია მოხსენიებული. და ესეთი დოკუმენტები თუნდაც სოლომონის პერიოდისა შემდგომში და განსაკუთრებით ყველაზე მეტად აი სამეფოს ორად გაყოფის პერიოდზე გვხვდება ეგვიპტურ ტექსტებში. აი მაგალითად იერუსალიმი არის იქ მოხსენიებულია ის ხალხები, რომლებსაც ბიბლია ასახელებს, თუნდაც იქ არის იებუსეველები, რომლებიც იერუსალიმს ფლობენ, ასევე ქანაანის სხვა ტომები, გირგაშველები, ხათები და ასე შემდეგ, რომლებიც ასევე მოიხსენიებიან ძალიან ხშირად სხვა ტექსტებშიც. პრინციპში ასევე უფრო გვიანდელ პერიოდზე რო გადავიდეთ, განსაკუთრებით მაკაბელთა წიგნებზეც, რომლებზეც ხშირად არაკანონიკურ წიგნებად მიიჩნევა ხოლმე ქრისტიანობაში ბიბლიის ტექსტებიდან, აი ეს განსაკუთრებით ახლოს არის ისტორიასთან შედარებით, იმიტომ რომ უფრო ახლოს არის ანტიკურ საბერძნეთთან და რომთან, რომელიც ისტორიოგრაფიაში უფრო ვრცლად ხდება ამაზე მასალები. პრინციპში აი მთლიანობაში ახლა ამდენი მაგალითის მოყვანის შემდეგ ალბათ აშკარაა, რომ ბიბლიის ისტორიული მნიშვნელობა აღსანიშნავია ზოგადად. არსებობს რამდენიმე ვერსია თუ როდის იწერებოდა ძველი აღთქმა, რომელიც მერყეობს ძველი წელთაღრიცხვის 1200 წლიდან 125 წლამდე. ამ პერიოდში არსებულ პოლიტიკურ და სოციალურ რეალობას რამდენად ეხმიანება ეს ტექსტები, ანუ რამდენად
აირეკლება ამ ტექსტებში ცვლილებები სოციალური თუ პოლიტიკური, რაც იმ დროინდელ ეპოქაში ხდებოდა. ცითრა არის საერთოდ როდესაც ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში იწერება ტექსტი, მაგრამ ეს ტექსტი ვერ ნარჩუნდება და გადამწერებს გადააქვთ დროთა განმავლობაში, ბევრი ანაქრონიზმი იჩენს ხოლმე თავს. აი მაგალითად ეს არის ისტორიოგრაფიის მნიშვნელოვანი პრობლემა, ანუ ტექსტი შეიძლება იყოს დაწერილი ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-5 საუკუნეში, მაგრამ ახალ წელთაღრიცხვის პირველ საუკუნეში როცა გადაწერილი, გადამწერი ბევრ რამეს ცვლის ხშირ შემთხვევაში და ბიბლიასთან ასეთი დეტალები აუცილებლად გვექნება, პრინციპში, იმიტომ რომ ძირითადად დაწერილი არის გვიანი ანტიკური ხანაში, უფრო სადღაც ანტიკურობის დასასრულ პერიოდში, მეორე საუკუნეში, აი პტოლემაიოსების ეგვიპტის პერიოდში და ცოტა რომის პერიოდში, და ძირითადი ტექსტები რაც არის შემორჩენილი, მაინც ამ ხანაში დაწერილი ტექსტებს ეყრდნობა. ამიტომაც გარკვეული ანაქრონიზმები გვაქვს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ თანადროულ ისტორიულ რეალობას ბიბლია არ ეხმიანება. პრინციპში ეს ანტიკური ხანა ერთიანობაში ძალიან ხანგრძლივ პერიოდს მოიცავს და შესაბამისად ახლა იქ თითოეული 400-წლიანი თუ 500-წლიანი პერიოდებიც უკვე ქმნის განსხვავებას, გარკვეულ განსხვავებას. ახლა 500 წლის წინ არის დაწერილი ტექსტი, ბუნებრივია, ან 500 წლის შემდეგ არის დაწერილი მოვლენებიდან რასაკვირველია, იქ ძალიან ბევრი არაზუსტი იქნება. აი თუნდაც ბიბლიას სულ თავი დავანებოთ, ქართული წყაროებით რო ვიღოთ, ლეონტი მროველის ქართლის ცხოვრება მე-11 საუკუნეშია დაწერილი და პირველი საუკუნის ამბებზე რასაც წერს, ფაქტობრივად უმეტესობა არის არაზუსტი ინფორმაცია და ამიტომ ასეთ შემთხვევაში ბიბლიაში ძალიან ბევრ ზუსტობას ვიპოვით. პრინციპში რაღაც ნაწილობრივ ეს არის ებრაული გადმოცემები, ფოლკლორი, მითოლოგია, აი როგორ გითხრათ, დაახლოებით როგორც ბერძნული მითები, აი ტროვას მითი თუნდაც და ეს არის ძველი საბერძნეთის ისტორიის ნაწილი, მაგრამ არის არაზუსტი და გარკვეულწილად რაღაცა წარმოდგენა შეიცავს მარტო ამ პერიოდზე. დაახლოებით იგივე ვარიანტი გვაქვს ბიბლიის შემთხვევაშიც. აი ძველი ბიბლიის წიგნები ასევე აი ძალიან კარგად არის ასახული, ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის აი იმ დროის მესოპოტამიის ხალხების წარმოდგენები, მათი მითები, მათი რელიგია, ცხოვრება და ასე შემდეგ, განსაკუთრებით აი დაბადების წიგნში ძალიან ბევრი პარალელის გავლება შეიძლება იგივე შუმერულ მითებთან, ეტოს წარღვნის მითი, რომელიც ასევე ძალიან გავრცელებული იყო მაშინდელ ახლო აღმოსავლეთში. შესაბამისად, რა ვიცი, ფიქრობ, რომ გარკვეული ანაქრონიზმები ბიბლიაში არის, მაგრამ საკმაოდ კარგად ეხმიანება თანადროულ ისტორიულ რეალობას. ასევე პოლიტიკურ და სოციალურ მოვლენებსაც, ხო, როგორც თქვით. ზოგადად თვითონ ძველი აღთქმის დოკუმენტის ასაქმნელად რა როლს თამაშობს მისი იდეოლოგია, მასში არსებული რელიგიური წესრიგი, სხვადასხვა ამბების არჩევითობა, ხარ უკარგავს მას ფასს, თუ ძენს, აი მაგალითად რო ვთქვათ, აი ბიბლია, რა იქნება ამაში მართალი, ესეთი ხედვა რო ქონდეს, ან პირიქით მეორე პოლუსზე რო შევხედოთ, პირიქით რა ხან ბიბლია, ყველაფერი სწორი იქნება. აი ზუსტად ეს ხედვა რამდენად პრობლემას ქმნის მისი აღქმისთვის, თუნდაც ისტორიულ სამეცნიერო სივრცეში. პრინციპში ისტორიკოსები, რომლებიც ბიბლიაზე მუშაობენ, ამის პრობლემა ნაკლებად აქვთ, ასე ვფიქრობ, იმიტომ რომ გააჩნია რასაკვირველია რელიგიური კუთვნილება ძალიან ბევრ შემთხვევაში რაღაცას აშავებს როგორც ისტორიკოსისთვის, იმიტომ რომ სუბიექტურს ხდის შემთხვევაში ისტორიკოსი, აი თუნდაც საქართველოს მაგალითად რომ მავიღოთ, მე მაქვს საკითხული ბიბლიის კვლევის მიმართულებაზე, ქართულად დაწერილი ნაშრომები, თუნდაც აი ბიბლიურ არქეოლოგიაზე არის ესეთი ნაშრომები, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ავტორის რელიგიური გრძნობები აი არ არის დამალული ამაში, ანუ ძალიან აშკარად ჩანს და შესაბამისად მოქმედებს და უფრო სუბიექტურს ხდის რა. უფრო სერიოზულად რო შევხედოთ, ახლა ვინც არიან დასავლეთ ევროპაში თუნდაც ბიბლიის ისტორიული თვალსაზრისით მკვლევარები, აი თუნდაც არის ესეთი ცნობილი სამხედრო ისტორიკოსი რიჩარდ გაბრიელი, კანადელი ისტორიკოსი, რომელიც მუშაობდა ძველი ისრაელის სამხედრო ისტორიაზე. თავის დროზე მე ეს წიგნი გამოვიყენე, იმიტომ რომ მე თუნდაც მაინტერესებდა ეს თემები და მახსოვს რომ რიჩარდ გაბრიელი მაქსიმალურად არიდებდა თავს ყოველთვის რაღაც რელიგიურ საკითხებთან შეხებას. ძირითადად ის ყველაფერს გატარებას ცდილობს ისტორიულ კონტექსტში და აი რის საფუძველსაც ისტორიკოსი ვერ ხედავს, ვერც არქეოლოგიურად, ვერც სხვა წყაროები ვერ ადასტურებენ. ამას ყოველთვის ცდილობენ რომ თავი აარიდონ. რასაკვირველია, ბიბლიაში მომხდარი ისეთი მოვლენების ახსნაც უცდიათ, რომელსაც თქვა სხვა არაფერი ადასტურებს და მხოლოდ ბიბლიაში გვხვდება ამაზე ტექსტი, მაგრამ ეს ახსნა უბრალოდ ლოგიკური წარმოსახვის შედეგია და არა ისინი არასოდეს არ ამბობენ იმას, რომ ეს ზუსტად ასე იყო და ასე მოხდა. ხშირ შემთხვევაში ბიბლიაში რეალობას ეძებენ არა მხოლოდ ბიბლიური ტექსტებით, არამედ რაღაც უნდა არსებობდეს სხვა, რაც ასევე უკავშირდება
იძლევა ამ მოვლენას. აი, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის არქეოლოგია. ბიბლიური არქეოლოგია ცალკე ისიც კი არქეოლოგიაში არის ცალკე ნაწილი არქეოლოგიის, ამაზე ძალიან ბევრი ნაშრომები იწერება, ქართულადაც არის ბიბლიური არქეოლოგია, სხვა შორის გამოქვეყნებული. ლორდ კიფანიძის წიგნია, როგორც მახსოვს და მარიკა მშვილდაძის, საკმაოდ საინტერესო წიგნია და განხილულია მთელი რიგი საკითხები, აი თუნდაც ისეთი საკითხი, როგორიც იყო ებრაელთა გამოსვლა ეგვიპტიდან და დაკავშირებულია ისინი ჰიქსოსების მოხვედრაში ეგვიპტესთან და ძალიან ბევრი პარალელების გავლების მცდელობაა. მაგრამ ძირითადად ეს მცდელობები რჩებოდა ხოლმე მცდელობებად განსაკუთრებით ძველი ბიბლიის ტექსტებში. ანუ არასოდეს ისტორიკოსი ვერ დაადასტურებს იმას, რასაც ბევრი წყარო და არქეოლოგიური მასალა ვერ უმაგრებს საფუძველს. ამიტომაც ანუ ბიბლიიდან არის რაღაცები, რაც შეიძლება მივიღოთ და შევადაროთ წყაროებს და დავადასტუროთ, რომ ეს ნამდვილად ასე მოხდა იმ პერიოდში და არის ზოგიერთი მოვლენები, რომლებიც ძალიან ბუნდოვანი წარმოდგენა გვაქვს და მხოლოდ ბიბლიის მიხედვით ვერ ვიმსჯელებთ რა. ძირითად შემთხვევაში სწორედ ასეა. ამ განსაკუთრებით აი სადღაც ახალი სამეფოს პერიოდამდე, ეგვიპტის ახალი სამეფოს პერიოდამდე დაახლოებით აი როცა სოლომონის და დავითის და ამის შემდეგ ისტორია ჩდება უკვე ბიბლიაში. აი კონკრეტულ მაგალითებზეც რო ვისაუბროთ, იგივე ისრაელის სამეფო უფრო ზუსტად მისი ოქროს ხანა, ასე ვთქვათ, დავითის და სოლომონის მმართველობა რამდენად დასტურდება სხვა ისტორიულ დოკუმენტებში, ან როგორ არის საერთოდ აღწერილი ეს ეპოქა. სხვადასხვა დავითის მმართველობაზე მე ანუ როგორც ვახსენეთ, ორი მნიშვნელოვანი დოკუმენტი იყო, ერთი არის მოაბის მეფე მეშასტელა და მეორე არის სირიაში აღმოჩენილი, სადაც არამელთა სამეფო იყო, რომელსაც ებრძოდა ისრაელი და ხშირად არის მოხსენიებული ბიბლიაშიც არამელების წინააღმდეგ მდინარე სამხედრო მოქმედებები. ძირითადად აქ არის სახელები მოხსენიებული, აი არამელების მეფე მოიხსენიებს თავის მიერ დამარცხებულ მოწინააღმდეგეებს და მათ შორის არის ერთ-ერთი ვიღაც რომელიც ებრაელი კითხულობენ როგორც დავითი ამის სახელს და ფიქრობენ რომ ალბათ მეფე დავითის პერიოდს უნდა უკავშირდებოდეს და მეორეა მეშასტელა და ამას გარდა გვხვდება ეგვიპტურ წყაროებში საკმაოდ იშვიათად, მაგრამ მაინც არის ამაზე გარკვეული წარმოდგენები და სხვა მხრივ კი აი ძირითადი ფაქტები რაც ახლა ბიბლია დეტალებს გვაწვდის იქ მეფე დავითზე და სოლომონზე, ამაზე სერიოზულად ხა ისტორიკოსი ვერ იმსჯელებს და ბუნებრივია. თუმცა აი უფრო გვიანდელ მოვლენებზე როგორც გითხარით განსაკუთრებით აი მაკაბელთა წიგნებზე უფრო ბევრი დამადასტურებელი მასალაა, განსაკუთრებით აი იქ ხასმონეების სამეფო რო იყო იუდეაში ებრაული დინასტია პირველ საუკუნეში ჩვენ წელთაღრიცხვამდე, რომელიც პომპეუსმა დაამხო შემდეგ რომაელმა სარდალმა, აი სწორედ აი იმ პერიოდზე განსაკუთრებით ახლოს არის ისტორიასთან, იმიტომ რომ პრინციპში იქ რომაელები და ბერძნები ჩანან როგორც გითხარით და შესაბამისად იმათ ისტორიოგრაფიაში ხვდება ეს და ისტორიოგრაფიული ტრადიცია ბერძნებს და რომაელებს ჰქონდათ ანტიკურ ხანაში, ხოლო ებრაელებს ამ მხრივ არ ქონიათ ნამდვილად განსაკუთრებული ისტორიოგრაფიული ტრადიცია. ანუ აღმოსავლეთს არ ახასიათებს ეს. აი, იუდეველთა საკითხს რომ შევეხოთ ზუსტად რომის იმპერიაში, როგორი იყო მათი მდგომარეობა და რამდენად ეხმიანება ახალი აღქმა ამ ისტორიულ რეალობას? საერთოდ ხო ახალი აღქმის ძირითადი ნაწილების შესწავლა, ანუ ძირითადი სახარებების შესწავლა რთული პროცესია იმ თვალსაზრისით, რომ დათარიღებაზეც კი ძალიან ბევრი ვერსია არსებობდა და ახლაც ფიქრობენ დაახლოებით როდი შეიძლება იყოს დაწერილი, იმიტომ რომ საერთოდ თანადროული როცა არის ისტორიული წყარო, ან ზუსტად იმ პერიოდში იწერება, როცა ეს ამბავი ხდება, რასაკვირველია უფრო მეტი შეხება აქვს რეალობასთან და ჩვენ ვიცით, რომ სახარებების დიდი ნაწილი, ანუ უმეტესობა არის დაწერილი პირველი საუკუნის ბოლოსკენ, ან მეორე საუკუნის დასაწყისში, ანუ შესაბამისად თითქმის 100 წელია გასული მოვლენებიდან, რომელსაც სახარება აღწერს. თუმცა, მიუხედავად ამისა, ბევრი დამადასტურებელი ფაქტი გვაქვს იმისა, რომ ახალ აღთქმაში მომხდარი მოვლენები და ზოგადი მდგომარეობა, რომელიც იქ არის აღწერილი, გარკვეულწილად სიმართლეს შეესაბამება. ამის მტკიცების საფუძველს ძირითადად გვაძლევს არა თვითონ სახარების ტექსტები, არამედ ის რომაელი ისტორიკოსები, რომლებიც ახსენებენ ამ მოვლენებს. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, აუცილებლად იოსებ ფლავიუსი, რომელიც იყო ებრაელი ისტორიკოსი, მაგრამ რომანიზებული, ანუ ის იუდეის აჯანყების დროს მოხდა რომში ვესპასიანე ფლავიუსმა წაიყვანა, უბრალოდ დატყვევებული და შემდგომში იქ გარომაელდა, ასე ვთქვათ, და დაწერა იუდეის სიძველეები, ძალიან ცნობილი ანტიკური თხზულება, რომელშიც აღწერილი აქვს მას დაწყებული ისრაელის ისტორია, რის საშუალებაც ჰქონდა, რა წყაროებსაც ეყრდნობოდა იმის საფუძველზე და იქ ნახსენები აქვს მოვლენები, რომლებსაც ისტორიკოსები უკავშირებენ აი სწორედ იესო ქრისტეს გამოჩენას
აღმოჩენას პალესტინაში და მეორე მნიშვნელოვანი არის ტაციტუსის ცნობები, რომელიც ასევე ახსენებს როგორც ქრისტეს, ასევე ახსენებს ქრისტიანებს, რომლებიც შემდგომში რომში ჩდებიან და იქ ნერონის ისტორიაში ჩანან, რომ რომის გადაწვის ბრალდებას რო უყენებენ მათ და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ გვაქვს სხვა ცნობებიც ახალი ათქმის ტექსტების გარდა, რომლებიც გვიდასტურებენ, რომ პირველ საუკუნეში რაღაცა ასეთი მსგავსი რამ მოხდა, რაც ახალ ათქმაში ხდება. არ ვიცით ჩვენ რამდენად ზუსტია ის მიმდინარეობა, მოვლენების ქრონოლოგია და ასე შემდეგ, მაგრამ გარკვეულწილად დასტურდება. და პლუს ამას უნდა ითქვას პონტიუს პილატეს შესახებაც, რომელიც მოხსენიებული არის წარწერაში, სხვადასხვა ის წარწერა აღმოჩენილი არის იქ პალესტინაში, ზუსტად სადაც გაკეთებული წარწერა და მოხსენებულია ეს პრეფექტი პონტიუს პილატე. სხვადასხვა ძალიან საინტერესო მომენტია, რომ ქართულ ტექსტებში თავიდანვე რატომღაც პონტოელ პილატეთ იყო ხოლმე ნათარგმნი პონტიუს პილატე, რაც არასწორია, იმიტომ რომ პონტიუსი არის ლათინური სახელი უბრალოდ და არა პონტოელის აღნიშნული, იმიტომ რომ ეს არის ძველი სახელი, ძალიან ბევრი არა სხვადასხვა არა რომაული სახელი, არამედ იტალიური სახელი, ანუ სხვა იტალიურ ტომებში გვხვდება ეს სახელი, მარსებში, თუნდაც სამნიტებში და ასე შემდეგ, იმიტომ რომ როცა რომში მიმდინარეობდა სამოქალაქო ომი იტალიკებსა და რომაელებს შორის, იქ არის ერთი ცნობილი მეთაური პონტიუს ტელეზინუსი და კიდევ ერთი ორია დაახლოებით ამ სახელით მოხსენიებული. რომელსაც პონტოსთან არანაირი კავშირი არ აქვს. შესაბამისად, ამ სახელის წარმომადგენელი არის პილატეც, რომელიც სავარაუდოდ ანუ არა რომაული წარმოშობის იყო, არამედ რომელიღაცა იტალიელი ხალხიდან იყო, რომელიც უკვე რომანიზებული ამ დროისათვის და პილატეს მოხსენიებულია და ვიცით რომ პრეფექტია, ანუ იქ სხვადასხვა არის ერთი ანაქრონიზმი, რომ პროკურატორად მოიხსენიება ხოლმე პილატე და სინამდვილეში პროკურატორი იმ პერიოდში, როცა პილატე უნდა ყოფილიყო, არ არსებობდა ესეთი თანამდებობა პალესტინაში და ეს მიუთითებს იმაზე, რომ ეს არის გვიანდელი სახარება დაწერილი და შესაბამისად, როცა უკვე იყო პროკურატორი, მაშინ არის დაწერილი ის თანამდებობა პრეფექტი, რაც არსებობდა თავის დროზე, გადმოტანილია როგორც პროკურატორი, ანუ გვიანდელია უკვე ეს ინფორმაცია. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ხედავთ, რომ გარკვეულწილად ანაქრონიზმები გვხდება სახარებაში, ძალიან რაღაც ბევრი დეტალი ხდება ისეთი, რომელიც ადასტურებს ფაქტობრივად იმ მოვლენებს. იესოს ცხოვრების ისტორიულ კონტექსტზე რო ვისაუბროთ, ზოგადად მესიანიზმის ტრადიცია რამდენად გავრცელებული იყო ისტორიული წყაროების მიხედვით მაშინდელ ისრაელში და ეს ტალზა მოხეტიალე რაბინებისა იყო თუ არა ესეთი მასობრივი. გარდა ამისა, იოსებ ფლავიუსიც თუ არ ვცდები თავის ნაშრომში სადაც ადასტურებს იესოს ცხოვრებას, არსებობს მოსაზრება, რომ ეს შემდგომ ეპოქაში თქვა ქრისტიანების მიერ ჩამატებული წილია და რამდენად არის ეს ასე თუ არა. რა არის გარკვეულ პერიოდში, როცა ძალიან სკეპტიკური მიდგომა დაიწყო ზოგადად ახალი და ძველი ათქმის მიმართ, ძალიან პოპულარული გახდა მოსაზრება, რომ ძალიან ბევრი მესიები იყო პირველ საუკუნეში თითქოს პალესტინაში და ანუ ეს არ არის რაღაც ესეთი განსაკუთრებული ქრისტეს გამოჩენა, მაგრამ სინამდვილეში ასე არ არის ნამდვილად. თავის დროზე მე მაინტერესებდა ეს საკითხი და მოვძებნე თუ რა ისტორიული საფუძველი ქონდა ამ საკითხს, რომ ვინ მესიები იყვნენ, ანუ ქრისტეს გარდა ვინ შეიძლება ყოფილიყო ამ პერიოდში. სხვადასხვა ბევრი არავინ. რეალურად არც ისე პატარა მოვლენა არ არის ქრისტეს მოღვაწეობა და არც ბევრი ანალოგია არ აქვს ნამდვილად. სხვადასხვა ერთი გვიანდელი ტექსტი არსებობს უკვე ქრისტიანულ პერიოდში არის გადაწერილი, მაგრამ ფიქრობენ რომ ეს ტექსტი არის აღებული პირველ საუკუნეში დაწერილი ერთი ცნობილი სირიელი სტოიკოსი ფილოსოფოსის ტექსტიდან, სადაც ქრისტე არის ასევე მოხსენიებული და ხაზია გასმული მას როგორც დადებით კონტექსტში. საერთოდ ქრისტე როცა არის მოხსენიებული ანტიკურ წყაროებში, არა ქრისტიანულ ანტიკურ წყაროებში, ყოველთვის აქვს ხოლმე რაღაცა უარყოფითი კონტექსტი ატარებს უფრო მეტად, რომ აი რაღაცა სექტანტები და მოკლედ ეს რაღაცა ამ მეამბოხეები და ასე შემდეგ და აი ერთ ტექსტში არის მოხსენიებული დადებითაც სხვადასხვა ქრისტე და არის ხაზგასმული, რომ აი ეს როგორც სოკრატე იყო ათენში და ახლობთ ისეთ პარალელს სწავლებს რა ქრისტესთან და რაც შეეხება მესიების საკითხს, ერთ-ერთი შემთხვევა მახსენდება უფრო გვიანდელი გაცილებით ქრისტეზე, ეს არის მეორე საუკუნეში ბარ-კოხბას აჯანყება როცა მოხდა იუდეაში, ეს იყო იმპერატორ ადრიანეს პერიოდში, სიმონ ბარ-კოხბა, რომელსაც შემდგომ ებრაელებმა ბარ-კოზიბა უწოდეს, ანუ ეს იყო თავს მიიჩნევდა მესიად და ძალიან პოპულარული იყო მის მიმდინარეობად, შესაბამისად დიდი აჯანყება მოყვა ამას, ყველაზე დიდი, რომელიც კი მოხდა რომის იუდეაში, შესაბამისად იმპერატორი ადრიანე შემდგომში იძულებული გახდა, რომ იერუსალიმი დაენგრია, საერთოდ მიწასთან გაესწორებინა და იმ ადგილზე საერთოდ სხვა ქალაქი აეშენებინა და სახელიც კი აღარ არსებობდა იერუსალიმი გარკვეულ პერიოდის განმავლობაში, მიწასთან გაასწორა. ეს იყო ყველაზე დიდი აჯანყება, რომელიც მესიანურმა იდეებმა გამოიწვია, ამ ბარ-კოხბას იდეებმა. ხოლო პირველ საუკუნეში მსგავსი მასშტაბის მოვლენა, გარდა იმისა, რომ სახარებაში იესო ქრისტეა მოხსენიებული და შემდგომში გარკვეულ ტექსტები ადასტურებს, ნამდვილად არ ხდება ასეთი მნიშვნელოვანი. აი გარდა რაც ტექსტები ახსენე და რომ შევაჭამოთ საბოლოოდ, იესო ქრისტეს
საკითხზე, გარდა ბიბლიისა, აი კონკრეტულად რომელი დოკუმენტები არსებობს მის შესახებ და რას გვიამბობენ ეს დოკუმენტები? ალბათ ყველას ვერ შევეხებით, მაგრამ ყველაზე მთავარი გამორჩეული და ხაზგასმელი რაც არის პრინციპში ვახსენეთ კიდევაც უკვე ერთი იყო იოსებ ფლავიუსი, რომელიც იუდეის სიძველეებში არის. სხვადასხვა არცად ვრცლად ამ საკითხზე ანტიკურ წყაროებში არ ხვდება. ვრცლად რო რაღაცის ამბავი იყოს აღწერილი. ძალიან წივი ინფორმაციაა ყოველთვის ხოლმე, გაკვირით არის ყველაფერი ნახსენები. სხვადასხვა იქ რაღაც ვარაუდები არის გამოთქმული ამ ტექსტების მიხედვით, მე რომ აი თუნდაც ქრისტეს აკუთვნებენ ხოლმე, რა იცი, ისრაელში ხო მიმდინარეობს ფარისევლები იყვნენ, სადუკევლები და შემდეგ. ფარისევლებს აკუთვნებენ ხოლმე ყოველთვის ქრისტეს, ასეთ შემთხვევაში არ ვიცი, რელიგიის კვლევარები ალბათ უკეთ განმარტავენ ამ საკითხს. თუმცა სადაც არის მოხსენებული, თქვი რომ ერთი იოსებ ფლავიუსთან გაკვირით, მეორე არის ტაციტუსთან ასევე ძალიან გაკვირით და უბრალოდ მოხსენებულები არიან არა თვითონ ქრისტეში, შემთხვევაში არიან მოხსენებული თვითონ ქრისტიანები, რომლებიც არიან უკვე მიმდევრები და ისინი რომშიც არიან უკვე მოხვედრილები. შემდგომში იქ ჩანს, როგორც გითხარით, რომ ნერონთან როცა რომი გადაიწვა, ხანძარი გაჩნდა რომში, ქრისტიანებს დააბრალეს რომაელებმაო, ეს ტაციტუსი წერს, რომ ანუ ნერონზე უარყოფითი კონტექსტის შესაქმნელად უფრო წერს, ვიდრე იმიტომ რომ მართლა ქრისტიანების ბრალი იყო. ანუ თვითონ ნერონმა განსაცდელად გადატეხა ჯოხი, იმიტომ რომ ეს იყო რაღაც უცნობი იუდეური სექტა, რომელიც იყო რომში მოხვედრილი და რომის იმპერატორებს არ ჰქონდათ მათი მიმართ ვაიზამენის კარგი დამოკიდებულება, რაღაც სიახლის შემომტანი იყო, რაღაც ახალი იდეების შემომტანი იყო და გარკვეულწილად იმპერიის ამ რელიგიურ თქო სიმფონიას ცოტათი არ ღვევდა რა. და შესაბამისად ჩანს მხოლოდ ეს დეტალი და ამას გარდა 1-2 ძალიან წირია. როგორც გითხარით, ერთი იყო ისტორიკოსი, ფილოსოფოსია სერიალი იმის ტექსტშია მოხსენიებული და უფრო მე უკვე გვიანდელებში ხდება მეორე საუკუნე, მესამე საუკუნე, როცა ქრისტიანობა კარგად არის გავრცელებული იმპერიაში და ამის შესახებ წარმოდგენა შეიძლება იყოს. აი პირველ საუკუნეში ბევრს ვერაფერს ვერ ვლაპარაკებ სამწუხაროდ. ძალიან დიდი მადლობა ნიკა ამ საინტერესო საუბრისთვის. მომავალშიც ალბათ სხვადასხვა თემატიკას თუ შევეხებით ისტორიულ ბიბლიის საუბარ სიტუაციაზე ან სამხედრო ტექნიკაზე მაშინდელზე რაც იყო. ხო თუნდაც. იესონავერძის კამპანიებზე თუნდაც. აუცილებლად ვისაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებები შენ საქმეში. მადლობთ. მოვა შეხვედრამდე.